ეკლესიის ახალი სტილით 10 თებერვალს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს. ღირს ეფრემ ასურს, ღირს პალადიმე უდაბნოესა და ნინევიის ეპისკოპოსს, ღირს ისააკ ასურს. ღირსი ეფრემ ასური მეოთხე საუკუნეში დაიბადა ქალაქ ნიზიბინში. მას მეტად ფიცხი ხასიათი ჰქონდა და ხშირად ჩხუბობდა. ეფრემს ცხრების მოპარვა დასწამეს. ამის გამო საპყრობილეში გამომწყდელს მას უფალმა სინანულისა და გამოსწორებისაგან მოუწოდა. გათავისუფლების შემდეგ მან ნიზიბიის მთებს მიაშურა და ცნობილ ასკეტს იაკობს დაემოწაფა, რომელმაც ქრისტიანულ სათნოებებსა და სულიერებაში განსწავლა სულიერი შვილი. იაკობის გარდაცვალებისა და ნიზიბიის სპარსთაგან დაპყრობის შემდეგ ეფრემი ქალაქ ედესასთან მონასტერში დამკვიდრდა და სხვა მოსაგრეებთან ერთად შეუდგა დიდ სულიერ მოღვაწეობას. ის უამრავ ადამიანს მოძღვრავდა და ქადაგებას საკუთარი თავის მხილებით იწყებდა. წმინდანმა უამრავი წარმართი მოაქცია ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე. სიცოცხლის მიმწუხრზე უფლის რჩეული ეგვიპტეში გაემგზავრა დიდი მეუდაბნოე მამების ღვაწლის გასაცნობად. იქიდან კი კაბადოკიის კესარიაში ბასილი დიდთან მიაშურა, რომელსაც წმინდა ბერის ხუცესად კურთხევა სურდა. სიმდაბლის გამო მან უარი თქვა მღვდლობაზე და დიდმა მღვდელმთავარმა ნეტარბერს დიაკვნად დაასხა ხელი. იმის გამო, რომ წმინდა მოსაგრეს მღვდელმთავრობაც შესთავაზეს, მან სალოსობა დაიწყო. ბერმა მორწმუნეთა შემოწირულობებით დავრდომილთა თავშესაფარი ააგო. თვითონ კი ედესის მახლობლად გამოქვაბულში განმარტოვდა და სიცოცხლის უკანასკნელი დღეები იქ გაატარა. წმინდა ეფრემ ასურის მოღვაწეობაში განსაკუთრებით აღსანიშნავია მისი სამწერლობო საქმიანობა. მას ეკუთვნის წმინდა წერილის, კერძოდ კი მოსეს ხუთწიგნეულის განმარტება, ასევე მრავალი საავედრებელი და საგალობელი. ღირსი მამის ლოცვა უფალო და მეუფეო დიდ მარხვაში ეკითხება და ქრისტიანებს სულიერი განახლებისა და სინანულისაგან მოუწოდებს. ამ ლოცვას ასე ხშირად წმინდა ეკლესია მისთვის განიმეორებს წირვა ლოცვაზედ, რომელ იგი არს ფრიად საჭირო და სასარგებლო ყოველთა ქრისტიანეთათვის. ვინც კარგად გაიგებს აზრსა ამ ლოცვისასა და ეცდება, რომ შეითვისოს იგი და მერმე აღასრულოს თავის ცხოვრებაში, ის მიიღებს დიდ სულიერ სარგებლობას. ამბობდა წმინდა გაბრიელი, ეპისკოპოსი იმერეთისა. თვითონ ეფრემ ასური კი გვასწავლის. კართა მიღმარჩება და არ შეიწირება ის ლოცვები, უსიყვარულოდ რომ აღევლინება უფლისადმი, რამე თუ მხოლოდ სიყვარული განუღებს კარს ლოცვებს. ეკლესია უძველესი დროიდანვე დიდად აფასებდა ღირსი ეფრემის ნაშრომებს, რომლებიც მრავალ ენაზე ითარგმნა. 967 წელს ოშკში გადაწერილი ქადაგებათა კრებული ცხადყოფს, რომ მისი ნაშრომები ქართულად 10 საუკუნემდე უთარგმნიათ. წმინდა ეფრემ ასურის თხზულებათა მთარგმნელთა შორის არიან ქართველი მოღვაწეები ექვთიმე მთაწმინდელი და ეფრემ მცირე. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. წმინდა ღირსი მამის ეფრემ ასურის მოსახელე გახლავთ საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის წევრი, ბოლნელი მთავარეპისკოპოსი ეფრემი. ვულოცავთ მაღალყოვლად უსამღვდელოეს მეუფეს ანგელოზის დღეს. ვუსურვებთ სულიერ, ხორციელ სიმრთელეს და მრევლის სიმრავლეს.